ყოველდღიურ ცხოვრებაში უამრავი სახის ფიზიკური ტკივილი იჩენს ხოლმე თავს, რაც მოულოდნელად არღვევს ჩვენ სიმშვიდეს. თუმცა საბედნიეროდ თანამედროვე მედიცინაში შესაბამისი გამოსავალიც მოიძებნება. ვიდეოში კომბინირებულ ანალგეტიკულ პრეპარატ ბენლექსზე ვისაუბრებთ, რომელიც ეფექტურად ხსნის სხვადასხვა წარმოშობის ტკივილს. მისი უნიკალური ფორმულა სწრაფად და საიმედოდ მოქმედებს, რაც მას იდეალურ არჩევანად აქცევს შაკიკის პრევენციის, კბილის, კუნთებისა და სხვა სახის ტკივილის დროს. მოდით დეტალურად განვიხილოთ ბენლეკის შემადგენლობა და მისი მოქმედების მექანიზმი. ეს მედიკამენტი რამდენიმე აქტიურ ინგრედიენტს შეიცავს და კომბინაციური მოქმედებით ამსუბუქებს ტკივილს. მათ შორისაა მეტამიზოლის ნატრიუმი, ძლიერი ანალგეზიური და ანთების საწინააღმდეგო საშუალება, რომელიც ბლოკავს ტკივილის იმპულსების გადაცემას. კოფეინი აძლიერებს მეტამიზოლის მოქმედებას და ხელს უწყობს ტკივილის სწრაფად შემსუბუქებას. ვიტამინი B1 ხელს უწყობს ნერვული სისტემის ნორმალურ ფუნქციონირებას და ამცირებს ნევრალგიური ტკივილის ინტენსივობას. ამგვარი სინთეზის მეშვეობით ბენლეკი შემდეგი ჩვენებების დროს გამოიყენება. თავის ტკივილის, მათ შორის შაკიკის პრევენციის, კბილის ტკივილის, ლოკომოტორული სისტემის ანთებითი და დეგენერაციული დაავადებების, პოსტოპერაციული და პოსტტრავმული მდგომარეობების, პერიფერიული ნერვული სისტემის დაავადებების, კერძოდ რადიკულიტის, პლექსიტის, ნევრიტის, ნევრალგიის, პოლინევრიტისა და პოლინევროპათიის, მენსტრუალური ტკივილის დროს. აქვე გაგიზიარებთ ბენლეკის მიღების წესებსა და დოზირებას. თუმცა პირველ რიგში გაითვალისწინეთ, რომ ამ პრეპარატის მიღება შეუძლიათ მხოლოდ 15 წელზე უფროსი ასაკის მოზარდებსა და დასრულებს, რომლებიც 53 კილოგრამზე მეტს იწონიან. ასევე ბენლეკი რეკომენდირებული არ არის ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში. რაც შეეხება დოზირებას, ერთჯერადად შეგეძლიათ მიიღოთ ორი ტაბლეტი დღის განმავლობაში, სულ ოთხი აბის მიღებაც კი შეგიძლიათ 6-8 საათში ერთხელ. ასევე გაითვალისწინეთ, მედიკამენტი უნდა შეინახოთ მშრალ, გრილ, არაუმეტეს 25 გრადუს ცელსიუს ტემპერატურაზე და ბავშვებისთვის მიუძღვნებელ ადგილას. და ბოლოს, ბენლეკის მიღებამდე, რა თქმა უნდა, დეტალურად გაეცანით ინსტრუქციას ან გაიარეთ კონსულტაცია ექიმთან. სმარტ ფარმი გისურვებთ ჯანმრთელობას.